გამარჯობათ, კარგად ხართ, ისედაც გეტყობათ ჩემი სევდიანი სახე, ალბათ არც ეს არ გეცნობათ ჩვენც არ აგვიშობს, შეიძლება ითქვას მომისმინეთ გადმოხცემთ უბრალო ხალხის სიტყვას, ერთხელ მაინც გიფიქრიათ უბრალო ხალხი როგორ ცხოვრობს, რომ ცხოვრობდნენ რა უჭირთ, იქ ყველა ცოცხლობს, იქ ყოველდღიან რაღაცას ამ ვიღაცას ვკარგავთ, წერთ მხოლოდ კიბილზე, ფურცელზე ტკიბილს მალავთ, იქ არავის არ შეერა ხვალინდელი დღის, იქ არც მზე ამოდის, იქ აღარც ვიმს, უბრალო ხალხის რემლი, უბრალო ხალხის სახე, უბრალო ხალხს უჭირს მე ჩემი თვალით ვნახე, იქ სადაც გავიზარდე, ყოველთვის სიოდა, იქ სადაც ბავშვი შიმშილისგან ტიროდა, შემომხედეთ თვალებში, დაინახავთ მის ტკივილს, ის ბავშვი გაიზარდა, ახლა უკვე აღარ ტირის. აქ ფერებს რომ ვუყურებ ემოციებს ვეღარ მალავ, იქ ჩვენთან ფერები არის მხოლოდ შავ-თეთრი, იქ სადაც ბედნიერი ვერ იქნება ვერც ერთი, პატარასაც დიდსაც იქ აწუხებს ერთი ფიქრი, იქ ყველას ტკივილს თითქმის აქვს ერთი შიფრი, წადი კითხე ნებისმიერს, კითხვის რომ არა უშავს, იქ არავინ არ იცის, კარგად ყოფნა რას ნიშნავს, იქ შავი თეთრისგან არაფრით არ განსხვავდება, იქ ხალხი ვერ იწინებს მაშინ როცა ღამდება, იქ ყოველდღე ვიღაცას ამკლავენ ანჭრიან, იქ თითლები შავებს უსამართლოს შიან, იქ ხალხი წბერდება, უფრო ადრე ვიდრე აქ შენ რა გადარდებს, საფიქრალი რა გაქვს, იცი უბრალო ხალხი შიმშილს სილით იკლავს, შენ ამას ვერ წარმოიდგენ, შეიძლება ითქვას, იქ ხალხი სიყვარულს ვერ იყიდი ფულით, იქ ღმერთის წვენას დაატარებს ყველა გულით, იქ ანათებს ღამე უწინართა მზე, იქ სადაც დავიბადე მე. შიმშილით რო გდებოდე მაინც, იცოდე, სხვისი არაფერი შეგშურდეს მამა და იცოდე, ყველა ადამიანს აქვს რაღაც ისეთი, რის გამოც შეიძლება გიყვარდეს.